სტუდენტების ერთი ნაწილი უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს აფასებს. ორგანიზაცია სტუდენტები აკადემიური თავისუფლებისათვის გაერთიანების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში დაუჭერენ მხარს აღნიშნულ ცვლილებებს, თუ საქართველოში ტენუარის სისტემა დაინერგება. ამის შესახებ მათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან გამართულ ბრიფინგზე განაცხადეს. მათი თქმით, ტენუარის სისტემა აკადემიური თავისუფლების გარანტი იქნება. ჩვენ ამ ცვლილებას მხარს დაუჭერთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს იქნება, ასე ვთქვათ, გარანტია იმისა, რომ უნივერსიტეტში აკადემიური თავისუფლება იქნება უზრუნველყოფილი, გვეთხოვებიან უმაღლესი ხარისხის გარანტირების პრინციპზე შერჩეული პროფესორები და რას ყველაფერი გულისხმობს ტენურების სისტემის შემოღებას. ასე ვთქვათ, ეს არის ერთადერთი ალტერნატივა გზა, რომელიც საშუალებას მოგცეს ქონდეს ისეთი უნივერსიტეტი ამ სიტყვის სრულყოფილი მნიშვნელობით, რომელიც იდეალურია.